მოგესალმებით, ეთერში აეშუა დღე, მე გიორგი თებიძე და ნინო ქორჯილაძე ვიქნებით თქვენთან ერთად 1 საათის განმავლობაში. Ხემ შედავისა, მოგესალმებით, სამწუხარო ამბავი უნდა გაცნობოთ. გარდაიცვალა ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობი, საქართველოს სახალხო არტისტი მანუჩარ შერვაშიძე. მანუჩარ შერვაშიძე საქართველოს შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო თეატრალური ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ 55 წლიდან მოღვაწეობდა ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში. Მან არაერთი სასცენო ხელოვნების უნიკალური შედევრები შექმნა, რომელთა შორის განსაკუთრებით ტრებულია ხარიტონი, კოლმეურნის ქორწინება, ნუგზარი, ზღვა და სიყვარული, ჩინჩახელი, ეზოში ავიძაღლია, ყვარყვარე, ყვარყვარე თუთაბერი, პოლონიუსი, ილარიონი, ჯანიკო და მრავალი სხვა. მდიდარია ბატონი მანუჩარის მიერ შესრულებული ეკრანული სახეების პალიტრა. მას 50-ზე მეტ ფილმში, ის არის 50-ზე მეტ ფილმში გადაღებული. მანუჩარ შერვაშიძის შემოქმედება არის დაკავშირებული ქართული თეატრისა და კინოს უდიდეს წარმატებებთან და ოქროს ფონდის ნაწილია მის მიერ შესრულებული მხატვრული სახეები. ქართული თეატრის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ბატონ მანუჩარ შერვაშიძეს მიენიჭა აჭარის დამსახურებული და საქართველოს სახალხო არტისტის საპატიო წოდებები. იგი იუსუფ კობალაძისა და უშანგი ჩხეიძის სახელობის პრემიების ლაურეატია. 2010 წელს მიენიჭა ბათუმის საპატიო მოქალაქის წოდება. ბათუმის დრამატული თეატრის წინ გახსნილია მანუჩარ შერვაშიძის სახელობის ვარსკვლავი, მინიჭებული აქვს დიდასკალოს საპატიო წოდება. ჩვენ ვუსამძიმრებთ მის ოჯახს და მისი შემოქმედების გულშემატკივრებს განსაკუთრებით. ეხლა ვართ ჩვენ საკუთარ სახლში, ასე ქვია. ესე იგი 55 წელიწადი ამ სცენიდან არ ჩამოსულ ვარ ჩვენ. ნამდვილად დიდი დანაკლისი იქნება, არა მარტო ბათუმისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის. გეთანხმები გიორგი. ჩვენ ვაგრძელებთ თემას, ჩვენ ძირითად თემას, უკრაინა და რუსეთის ომი უკრაინაში. ჩვენი სტუმრები დღეს უფრო დეტალურად ვისაუბრებთ იმ ეკონომიკურ სანქციებზე. დაახლოებით 100-ზე მეტი ძალიან დიდი კომპანია გამოდის რუსეთიდან, უფრო მეტი ვიდრე 100. და ეს გარკვეულ გავლენას იქონიებს, რა თქმა უნდა, საქართველოზეც. დავიწყებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ზოგადად ამ სანქციებზე და შემდეგ უშუალოდ ჩვენზე რა გავლენას იქონიებს ეს ყველაფერი, ამაზე ვისაუბრებთ. პაატა როშიძე ეკონომისტი და ნინო ჩხეტია პოლიტოლოგი არიან ჩვენთან ერთად. მადლობა რომ გესტუმრეთ. ბატონო პაატა, თქვენთან დავიწყოთ. ეს უდიდესი დარტყმა, რაც მიიღო რუსეთმა ამ ყველაფრის ფონზე, როგორ აისახება ზოგადად გლობალურ ბაზარზე? მოგესალმებით პირველ რიგში. ახლა მსოფლიოში უპრეცედენტო შემთხვევა არის, შემთხვევა, რომელიც არ ყოფილა ალბათ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როდესაც ერთი ქვეყანა მეორე ქვეყნისაკენ დაიძრა სრული სამხედრო აღჭურვილობით, სრული სამხედრო ტექნიკით და იმუქრება ატომური ომითაც კი. ახლა, რა თქმა უნდა, ის სანქციები, რომელიც დაწესდა მთელი ცივილიზებული მსოფლიოს მხრიდან, ეს სანქციები არის მიზნად ისახავს იმ ძალისმიერი პოტენციალის და იმ ეკონომიკური და ვთქვათ ფინანსური პოტენციალის დასუსტებას რუსეთისა, რომელიც აქამდე ჰქონდა. მას ახლა რუსეთისა ეკონომიკის მთლიანი ნაწილი, მისი ბიუჯეტის უდიდესი ნაწილი დაკავშირებულია ნავთობის გაყიდვით მიღებულ შემოსავლებთან, ნავთობი, ბუნებრივი აირი. მაგრამ უკვე ერთი წამით სანამ განაგრძობთ აი მსოფლიო ბაზარზე რუსეთის ეკონომიკური წარმატების წილი, რო განსაზღვროთ ჯერ, როგორია, გვაჩვენოთ ეს სურათი. დიახ, ახლა მსოფლიო ბაზარზე რუსეთი ძირითადად წარმოდგენილია სწორედ ამ ენერგომატარებლებით. ახლა და რუსეთის მთავარი სწრაფვა არის ენერგომატარებლების ერთ-ერთი უმთავრესი მიმწოდებელი გახდეს პირველ რიგში ევროპისა. იმიტომ რომ რუსეთი ენერგომატარებლებს იყენებს არამხოლოდ და მხოლოდ როგორც ენერგეტიკული რესურსი, არამხოლოდ და მხოლოდ წმინდა ეკონომიკური შემოსავლის მომდანი, არამედ როგორც პოლიტიკური ზეწოლის იარაღი. ჩვენ გვახსოვს რამოდენიმე წლის უკან რუსეთის მუქარა გაზის გათიშვასთან დაკავშირებით ნავთობის
მოძრაობის მიწოდების შეწყვეტასთან დაკავშირებით, სიუ ზამთართან დაკავშირებით, როგორ გადაიტანს ევროპა და ასე შემდეგ. ანუ ეს არის შანტაჟის ენა და არა მაგალითად მხოლოდ და მხოლოდ ბუნებრივი რესურსის გატანა და შესაბამისი შემოსავლის მიღება. Რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის, მაგრამ თანდათანობით ევროპა პირველ რიგში გადადის ალტერნატიულ წყაროებზე და მართლაც ახლა ეს არის ალტერნატიული წყაროების მიწოდების დივერსიფიკაცია განახორციელა ევროპამ და სულ უფრო ნაკლებ და ნაკლებ დამოკიდებული ხდება რუსულ ენერგორესურსზე. ეს რას ნიშნავს რუსეთისთვის? ეს ნიშნავს პირველ რიგში რუსეთისათვის იმას, რომ ის ვერ გაყიდის იმ რაოდენობის რესურსებს ენერგეტიკურ ქვეყნებზე, რომლებზეც სურს პოლიტიკური გავლენის მოხდენა. ეს არის ძირითადად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, ეს არის ნუ მეტნაკლებად გერმანია, მაგრამ გერმანია უფრო ადრე გამოეთიშა ამ ენერგო დამოკიდებულებას რუსეთზე, ავსტრია მაგალითად, და ეხლა ჩვენთვის კარგად იყო ცნობილი, როცა გინდა გერმანიის, ავსტრიის ყოფილი პირველი პირები გაზპრომში მიდიოდნენ საკმაოდ მაღალ თანამდებობებზე, ესეც გარკვეულწილად იყო პოლიტიკური იარაღი რუსეთის მხრიდან და არა მხოლოდ და მხოლოდ ეკონომიკური იარაღი. რუსეთი ახლა პირველ რიგში ამას პოლიტიკური ზეწოლისთანაც იყენებდა, როგორც ჩვენ აღნიშნეთ. ახლა რუსეთი აღმოჩნდა ძალიან ძიმე მდგომარეობაში ფინანსური თვალსაზრისით. ახლა ძნელია რა რაღაც 10 დღის განმავლობაში ვისაუბროთ უკვე ამ ფინანსური სანქციების წარმატებაზე, მაგრამ ეს სანქციები ჯერ ერთ ისეთი მოულოდნელი აღმოჩნდა და რატომ? იმიტომ რომ ეს არა ზოგადი სანქციები, არამედ ეს არის უშუალო პიროვნებების მიმართ, ფიზიკური პირების მიმართ მიმართული სანქციები. ბატონ პატა, მოდით შევაფასოთ მაგალითად უმსხვილესი ფინანსური ორგანიზაციის SWIFT-ის მიერ დაწესებული შეზღუდვა რა დარტყმას მიაყენებს რუსეთის ეკონომიკას? თავისი ჩვენ კარგად გვახსოვს, როცა ომის დაწყების პირველივე დღეებში თავს იკავებდნენ იმისაგან, თუ არისო ახლა თლად ნათელი გაეთიშებოდა რუსეთის SWIFT-ის სისტემიდან თუ არ გაეთიშა. დღეს უკვე ცნობილია, რომ რამოდენიმე მსხვილი რუსული ბანკი უკვე გაეთიშა საერთაშორისო გადახდის სისტემიდან SWIFT-ი. ეს იმას ნიშნავს, რომ საერთაშორისო ტრანზაქციები, ფინანსური ტრანზაქციები რუსეთიდან უცხოეთში, უცხოეთიდან რუსეთში ვეღარ განხორციელდება. ეს არ ეხება ფიზიკურ პირებს რამდენიმე? ჯერჯერობით ფიზიკურ პირებს არ არის. ახლა ჩვენ საუბრობთ, ახლა რუსეთი ყიდის ენერგომატარებლებს და მუშესაბამისად ახლა ფინანსური რესურსები მოდის, არა? რეალურად ეს ფინანსური რესურსები ვეღარ წამოა, რომელიც უნდა მოხმარდეს თეორიულად რუსეთის სამხედრო გაძლიერებას ხმარდებოდა. ახლა ნუ ვიცით, ახლა რუსეთში სოციალურობა ძალიან ძიმია და ძირითადად სამხედრო პოტენციალის ძლიერებას ხმარდება ეს თანხები, მაგრამ ახლა რახან გაითიშა SWIFT-ი სისტემა და უმსხვილესი ბანკები ამოღებული იქნა ამ სისტემის, ამან უკვე ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა. ახლა მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შეუძლებელია თქვა, რამოდენიმე დღეში ვისაუბროთ იმ სანქციების ეფექტიანობაზე და იმაზე, თუ რა შედეგი მოიდა, თუმცა შედეგი უკვე სახეზია და ამის შედეგს იძლევა ის, რომ უამრავ რუსი თქვა მილიარდელები შეძლებული ადამიანი უკვე დადგნენ პუტინის საწინააღმდეგო მხარეს, იმიტომ რომ მათ ყველას აინტერესებს თავიანთი ფინანსური მდგრადობა და თავიანთი ფინანსური, იგივე აბრამოვიჩი ავიღოთ ან სხვა პირები, რომლებიც საკმაოდ დაახლოებული საკმაოდ კონკრეტულად განაცხადა, რომ ყველა ოლიგარქი შეეზღუდება ეკონომიკური საქმიანობის შესაძლებლობა და გაეყინებათ ანგარიშები. რუსეთის შიდა ეკონომიკურ მდგომარეობაზე რა ინფორმაციას ფლობთ? ბატონ პარტა, ხშირად საუბრობენ, რომ მხოლოდ დიდი მსხვილი ქალაქებში მცხოვრები ადამიანები ცხოვრობენ მეტნაკლებად კარგად და დანარჩენი ნაწილი რუსეთის არის პრაქტიკულად სიღარიბის ზონაში. ანუ ეს ასეც იყო ეხლა წლების განმავლობაში. ეხლა ოფიციალური მონაცემები, ეხლა რამდენად შესაძლებელია დაერთონ რუსეთის სტატისტიკურ მონაცემებს? ეხლა ეხლა სხვა წყაროები არის უბრალოდ ის რეალობა, რომელიც უშუალოდ ფიზიკურ იქ მცხოვრები ადამიანებიდან ის. ეხლა წლების განმავლობაში ესე იყო და არ არის თქვა ეხლა რაღაცა ახალის აღმოჩენა ის, თუ ვიტყვით, რომ მართლაც ახლა მოსკოვისა და პეტერბურგის გარკვეული უბნები იყვნენ, ნუ დაახლოებული ევროპულა ახლა მშენებლობები და სხვა. თორემ ახლა სოციალური ფონი მთლიანად რუსეთში ახლა ნუ მთლიანი ქვეყნის მასშტაბით და არა მხოლოდ მთლიანი ქვეყნის, ამ თუნდაც ამ ორი ქალაქის მასშტაბით, ახლა ქალაქის გარეუბნების მასშტაბით საკმაოდ ძიმე იყო. ახლა რუსეთში არის ქალაქები, სადაც ელექტროენერგიაც არ არის დღეს და არა მარტო ელექტროენერგია, არამედ სხვა ბუნებრივი უშუალო ვთქვათ ის პირობები, მინიმალური პირობები, რომელიც ვთქვათ ჩვენთან არის და სხვა
normalul განვითარებულ ქვეყნებში არის არა. Ეხლა ეს ეხლა რა ხდება? Ანუ რუსეთის ხელმძღვანელობა ყოველთვის რაღაცა გარკვეულწილად ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას, ანუ რუსული დერჟავა და თქვა და რუსული ძლიერება, რუსული იარაღი პირველ რიგში ეს არის თავი და არა თქვა ის სოციალური მდგომარეობის გამოსორება. Არა და სწორედ ამაზე ამაში არის საქმე, რომ რამდენ ხანს გასტანს იგივე რუსიელის ფსიქოლოგიური დამუშავება. Თუმცა ეხლა ეგ ჩვენი განსახილველი საქმე არ არის, ჩვენთვის აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ საქციებს პირდაპირ და იდიბი გავლენა საქართველოს. Რა თქმა უნდა, ეხლა პირველ რიგში ჩვენს ეკონომიკას. პირველ რიგში ჩვენ ავიღოთ ის, რომ რუსეთიც და უკრაინაც თუ გადავხედავთ ეხლა საგარეო ვაჭრობას, რუსეთიც და უკრაინაც თურქეთთან ერთად და სხვა ქვეყნებთან ერთად არიან პირველ ექვსეულში საქართველოს თქვა სავაჭრო პარტნიორების პირველ ექვსეულში. ეხლა ძირითადი დარტყმა მაინც მიადგება ალბათ ტურიზმს. Ეხლა ტურიზმის ძირითადი ნაკადი, ნუ რუსეთი და უკრაინა, ნუ ეხლა სხვა ქვეყნებს ჩვენ არ შევეხებით, რა თქმა უნდა. Ნუ უკრაინაში გასაგები ბიზნესების გამო, ეხლა ნუ საომარი ვითარების გამო და იმიდან გამომდინარე, რომ ზელენსკიმა აუგზალა, ნუ თქვა გარკვეულ პერიოდში, ეხლა მე ვსაუბრობ პოსტფაქტუმ რა მდგომარეობა არის. ტურისტული ნაკადი ძალიან შემცირდება. Ნუ ეხლა რაღა დარჩა ტურისტული? იგივე ბელორუსიიდან თუნდაც, რუსეთიდან რა თქმა უნდა შემცირდება, იმიტომ რომ ნუ ფრენების ჩაკეტვა და ეს ყველაფერი გავლენას მოახდენს და პლუს ამას ეხლა აქ არის ასევე ну ჩვენთან ახლა ტურისტული სეზონამდე დარჩა სადღაც 2 თვე არის დარჩენილი, მეტი არა, არ ამგონი ახლა ესა გამოსულებს და ეს დამოკიდებულია შედეგებზე. პლუს ამას ახლა საქართველოს ექსპორტის ძირითადი მიმართულება ხორციელდება რუსეთის მიმართულებით. Ну იმპორტი ახლა ელექტროენერგიის იმპორტი, ბუნებრივი აირის იმპორტი, ხორბლის იმპორტი რუსეთი უკრაინიდან ხორციელდება, ეს აისახება, მაგრამ ჩემი პირადი მოსაზრება არის ისეთი, რომ საქართველო გარკვეულწილად ეხლა ჩვენ სანქციების დაწესებით ეხლა შეიძლება დიდი დარტყმა ვერ მივაყენოთ რუსეთის ეკონომიკას და ვერც მივაყენებთ ეხლა ამ დარტყმას, მაგრამ ჩვენ უნდა დავდგეთ მორალურად მაინც იმ მხარეს, რომელიც არის მაგალითად იმ სანქციების დაწესებით. ეს რას გულისხმობს ბატონო? არა, ეს გულისხმობს, რომ სანქცია შეიძლება დაუწესოს საქართველოს რუსეთს. გასაგები ეხლა ჩვენ ვერანაირ სანქციას ეხლა ისეთ სანქციას, რომელიც რუსეთზე ეს ეგავლენას მოახდენს, ჩვენ ვერ დავაწესებთ. ერთ-ერთი შეიძლება რა რესურსი გვაქვს ამას ეხლა? რესურსი ეხლა ხუმრობით თუ ვიტყვით ერთ რაღაცას, ალკოჰოლურ სასმელებს აღარ მივაწოდებთ რუსეთს და ეს იქნება ერთ-ერთი შეიძლება ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ ეხლა ისეთი რომელიც თქვა რეალურად აისახება რუსეთის ეკონომიკას, ეს ასე ვერ იქნება. თუმცა საჰაერო სივრცის ჩაკეტვა და უბრალოდ აქ არის აი მორალური მხარეს დგომა. ეხლა შეიძლება ეხლა ვერაფერი ვერ დაუშავო თქვა ესეთი, მაგრამ ჩვენ უნდა ვანახოთ მსოფლიოს, რომ ჩვენ ვართ მორალურად იმ მხარეს, რასაც ქვია ევროპა და რასაც ქვია ანტი პოზიციები. ხალბატონ ინისთან განვაცოთ ეს. Да, ერთი რაც არის თავარი, საქართველოს შეიტანა განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე. ცოტა გვიან შევაფასოთ ბატონო, იმიტომ რომ მანამდე უნდა ვიმსჯელოთ იმ მოვლენებზე, რომლებიც ეხა მიმდინარეობს გლობალურად და არა მარტო. ნინო, 2 თვე რჩებაო ტურისტულ სეზონამდე, ეს რაც ჩვენ გვაღელვებს პირობითად, ეკონომიკური თვალსაზრისით, თუმცა რა პირი უჩენს აი ამ დაპირისპირებას, აი ამ მოლაპარაკების ფონზე, სამხედრო კონფლიქტის ფონზე და სოფლიო გამოხმაურების ფონზე? Როგორ ფიქრობთ, რა პროგნოზები შეიძლება გაკეთდეს უკვე, იმიტომ რომ როგორც კონტურები ალბათ გამოიკვეთა, ხო? ყველა მთავარი მექანიზმი ბუნებრივი ამ შემთხვევაში, რაც დასავლეთ მხრიდან აქტიურად არის ამუშავებული, ეს არის ბუნებრივი სანქციები. მასშტაბების თვალსაზრისით ეს რომ დავიწყოთ რაღაცა ისე ვთქვათ ისტორიული პარალელების გავლება ირანთანაც კი ჭირს, იმიტომ რომ გაცილებით მასშტაბურია ვიდრე ირანის. იქ სხვა მომენტებიც არის, შეიძლება ირანზე გარკვეული გავლენა არ იქონია, იმიტომ რომ ირანი თავის დროზე, როდესაც ეს 80-იან წლებში ხდებოდა ამ სანქციების დაწესება, იმდენად არ იყო ინტეგრირებული მსოფლიო ეკონომიკურ ისე ვთქვათ სამყაროში, როგორც ამ შემთხვევაში რუსეთს უწევდა მთელი განსაკუთრებით ისე ვთქვათ 93, 94, 95 წლის შემდეგ, როდესაც აი ეს რაღაც ტიპის ისე ვთქვათ ლიბერალური რეფორმების გატარება დაიწყო რუსეთის ფედერაციაში, ამიტომ რუსეთისათვის ირანისგან განსხვავებით კიდევ უფრო მძიმე იქნება ეს სანქციები, იქნება გამომდინარე, რომ ეს არის რუსეთისათვის სამყაროში ყოფნა, სადაც აი უბრალოდ აქვს მანქანა, მაგრამ არ აქვს გასაღები, ან დიზელი არ აქვს, ან მოკლედ საბურავები არ აქვს და შესაბამისად ვერ მოძრაობს. აი ესე მოუწევს რუსეთს ყოფნა არა მხოლოდ ეკონომიკურად, ჩვენ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის, როდესაც იგივე ირანთან დაკავშირებით ვერ გავავლეთ პარალელს, რომ აქა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომ
ეს სანქციები გარდა სახელმწიფოსა და თქვა ფინანსური ინსტიტუციების და ასე შემდეგ ეკონომიკური სავაჭრო და სხვა მიმართულებები ხდება, ასევე ძალიან ინდივიდუალური სანქციები არის მხოლოდ პერსონებს მიღმაც არის. ეს არის სფეროების მიხედვით, პირობითაც სპორტის, კულტურის და ასე შემდეგ. ანუ წარმოიდგინეთ ახლა რამ მდგომარეობა, ეს არის უმძიმესი, არა მხოლოდ ეკონომიკური და ფინანსური, არამედ მორალური, ფსიქოლოგიური, კულტურული და ასე შემდეგ კოლაფსი, რომელშიც სამწუხაროდ ესე გადაწყვიტა იმ ხელისუფლებამ და ეს ჩვენი გადაწყვეტილება არის, რომელიც ამას შეიძლება დააყენოს. მე ესე წარმოვიდგენია რომ ჯერ ერთი იმედი მაქვს, რომ საომარი მოქმედებები, რომელიც ეხა რუსეთი ქაწარმოებს, იმედს ვიტოვებ, რომ რაღაცა ხანგრძლივი პერიოდი არ ექნება, ეს ერთი. და მეორე, პირადად ჩემს სურვილია და ესე უყურებ ყოველ შემთხვევაში, რაიმე გარკვეულ ფასს, რომელიც ახლა ამ შემთხვევაში იკვეთება თანამედროვე სოფლიოში, რომ ეს სანქციები არავითარ შემთხვევაში რომ იყოს გადახედილი შემდეგი სამი წლის განმავლობაში, როგორც მინიმუმ შემდეგი სამი წლის განმავლობაში, რა ტიპის გადაწყვეტილებების, რა ტიპის მოლაპარაკებების და რა ტიპის მშვიდობის მყოფელიც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ აქ უკვე ძალიან მარტივად არის. აქ არის ამოცანა შემდეგი ხასიათის და ესე უნდა იყოს დასავლეთის სამყაროსათვის. ჩვენ უნდა ავიღოთ ძალიან კონკრეტული თარიღი და ეს არის 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნები რუსეთის ფედერაციაში. ჩვენ უნდა ვიაროთ ამ მიმართულებით ძალიან რთულად, ძალიან მძიმედ, ბუნებრივად, რა თქმა უნდა, ჩვენზეც გარკვეულ გავლენას იქონიებს, მაგრამ უნდა მივიდეთ იქამდე და იმ შესაძლებლობამდე, რომ მას მინიმუმ ყველაზე ცოტა ძალიან გაუჭირდეს საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა და აუცილებელი გახდეს, როგორც თავის დროზე ძალიან მძიმე ეკონომიკური კრიზისების დროს ელცინი გახდა გარკვეული შიდა, ეს რომ ვთქვათ, ყავერდოვანი ცვლილებების, ეს რომ ვთქვათ, მომხრე და ერთგვარი მხარდამჭერი სამწუხაროდ უფრო აგრესიული რამ ნახეთ, ვთქვათ, და მივიღეთ ახლა ელცინის ამ საკადრო გადაწყვეტილებები და ეს არ იყო მხოლოდ ელცინის რაღაცა, ეს ვთქვათ, გარემოცვის ამ შემთხვევაში კრემლის, მაგრამ ამის შესაძლებლობები, ამის პერსპექტივები ნამდვილად არის ამ სანქციების, ეს არის უპრეცედენტო მასშტაბის შეზღუდვები. რუსეთისთვის. რუსეთისთვის უპრეცედენტო და უფრო მეცაც გეტყვით, რომ ზოგადად სანქციები, ემბარგო, ესეთი, ეს უკეთ, ეს არ არის ახლა უცხო მსოფლიოსათვის, ისტორიას ახსოვს, სხვადასხვა პერიოდებში ხდება. არ ჩვენთვის არ არის, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, მათ შორის რუსეთის მხრიდან არის გამოყენებული ეკონომიკური ტიპის სანქციები საქართველოს მისამართით, მაგრამ მასშტაბი არ წარმოუდგენელი. მასშტაბი არ წარმოუდგენელი და ასევე წარმოუდგენელი წინასწარ შეიძლება ითქვას, რომ ამას ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ექნება თავისი გამოძახილები. რაც შეიძლება რუსეთის შიგნით არსებულ მდგომარეობას. რა სურათი უნდა მიიღოს მსოფლიო ცივილური ფორმებით? ცივილური რუსეთის სრული იზოლირება? რასაკვირველია, სამწუხაროდ ეს ხა ეს შეიძლება არ იყოს რაღაცა განსაკუთრებულად მისასალმებელი. მაგრამ ეს არის მათი გადაწყვეტილება, სხვა არ არის ჩვენი გადაწყვეტილება, ეს სხვა არ არის გადაწყვეტილება ვაშინგტონის მიერ, თბილისის მიერ მიღებული, ან რაღაცა კიევის მიერ. ეს არის მათი გადაწყვეტილება ბუნებრივია და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, მათ ეს უნდა იბრუნონ. რაც შეეხება მგზნობელობის ნაწილს რუსეთში, მე ხა შორსა ვარ იმაზე, საგარეო ეს მყისერად შეიძლება ეს მგზნობელობა იყოს. ყველა საინტერესო სხვათაშორის და მე მგონია, რომ დასავლეთში ამას ძალიან კარგად ხედავენ, იმიტომ რომ იმაზე დიდი დოკუმენტი, ვიდრე იყო 50-იანი წლების დასაწყისში ამერიკელი დიპლომატი ჯორჯ კენანის წერილი სახელმწიფო დეპარტამენტისათვის, არასდროს და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, მათ იციან, რომ ესე მარტივად არ არის, ვთქვათ, მიზნების მიღწევა რუსეთში, აი ვთქვათ, გეოგრაფიულად შევხედოთ და ეს არის რუსეთის პრობლემა, მთელი პოსტსაბჭოთა სივრცეს რო დავაკვირდეთ, ეს საბჭოთა კავშირის პრობლემა და სხვათა შორის ამ ტიპის გავლენა ჰქონდათ აღმოსავლეთ ევროპაზე. ანუ რაღაცა ცენტრები არსებობს, რომელიც გარდის მისი ეკონომიკური და პოტენციური, ისე ვთქვათ, შესაძლებლობები და არის რაღაც რეგიონები, რომელიც ვერ ეწევა და ძალიან შორს არის. რუსეთი არის რეალურად აი მდგომარეობაში დიდი ხანი. ეს ჩვენს გვეხება, რომ დააკვირდეთ ხო რეალურად, ახლა ჩვენ რო შევხედოთ ჩვენი რეგიონების მდგომარეობას, ტიპიური საბჭოთა სინდრომი არის. ესეა მაგალითად უნგრეთში, ვთქვათ, რა არის ბუდაპეშტი და ძალიან რთული, აი რუმინეთში, ვთქვათ, ბუქარესტი ძალიან წინარი, ეს რაღაცა სოციალისტური ბანაკისათვის დამახასიათებელი იყო. ამიტომ ჩვენ ჩავთვალოთ ესე, რომ საიმედოდ დავიტოვოთ ის სიმპტომები, რაც არის პეტერბურგში, საიმედოდ დავიტოვოთ ის სიმპტომები, რაც არის მოსკოვში. ამ ეტაპისათვის და მე მგონია რომ შემდგომი, ესე რომ ვთქვათ, ხანგრძლივი სანქციების მდგომარეობიდან გამომდინარე, რუსეთში ექნება სამოქალაქო დონეზე გამოძახილი, მაგრამ ამას დავველოდებით აპრილის და მაისის თვეში. ეს არის ძალიან ხანგრძლივი, მე არ ვიცი ცივილური 2 წლის, 10 წლის, მაგრამ ვერ ვიტყვი ამ თარიღს, მაგრამ ღრმადა ვარ დარწმუნებული, რა მას ექნება. იცით რუსეთია საქმე, აქ სხვა რაღაცა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი შედეგი უნდა მივიღო. მხოლოდ ეკონომიკური სანქციები, აი სად არის დასავლეთის სწორად, ესე ვთქვათ, გათვლა. გათვლა.
ეს რო ყოფილიყო მხოლოდ ეკონომიკური სანქციები, ვიცით რა ჩვენ ეს ისტორიული ესე რომ ვთქვათ, ეთნოფსიქოლოგია, ვთქვათ, რუსი ხალხის მოდი ესე ვთქვათ, ეს არის ამტანის როგორც ჩვენ რუსი ზატანა შეგვიძლია. მათ შორის ეკონომიკური გაჭირვების, ხო ეს არ არის ხა უცხო ამბავი, მათ შორის ჩვენთვის ეს უმძიმესი ეკონომიკური გაჭირვება, ესე ძალიან მშვიდად შეიძლება გადავაკეთოთ 90-იანი წლების დასაწყის პირობითად, ხო? აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, რომელიც უმძიმეს ფსიქოლოგიურ, აი, როგორ გითხრათ, სიმებს შეურხევს რუს აქვს გარდა იმისა, რაღაცა ჩვენ კი წარმოგვიდგენია, რომ აი მარტო ტანგზე წარმოუდგენია მისი თავი, მაგრამ არა, მთელი აი გვიანი ესე რომ ვთქვა, შუა საუკუნეები, ეს არ არის მხოლოდ ტანგზე მყოფი რუსი, არა, ეს არის ერი, რომელსაც აქვს ეს განცდაც, რომ ის არის რაღაცა მსოფლიოში კულტურული ტრეგერია ესე, რომელიც ქმნის კულტურას, გესმით, და აი ეს კულტურული შემოქმედებითი, აი ეს წარმოუდგენელი ესე რომ ვთქვა, იზოლაცია. ამისი მოშლა. მე იმეს მიტოვებს, რომ მათ გარკვეულ წილად დააფიქრებს იმაზე, რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება, ეხლა ვთქვა აღმოსავლეთ ევროპის 15-ამდე ქვეყანას არაფერი სათქმელი დასავლეთ ევროპაში რომ არ აქვს ლიტერატურის მიმართულება და შენ ხავს მთელი წება. ვთქვა მე-20 საუკუნის უნდაც, ხო? და დღეს ვერაფერს ვერ ეუბნები და ვერ ტრაბახობ ამით, ძალიან რთულია, ამიტომ მე ცოტა შეიძლება ხა ძალიან პათეტიკურად გამომივიდეს, მაგრამ ნუ მე მაინც გონია, რომ ეს ერი რაღაცა ორი ნაწილი არის ესეთი სტალინური, პუტინური რაღაცა საშინელება. ცივილიზებული სამყაროს მიზანი რა არის? მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე რუსეთი როგორი ქვეყანა უნდა მივიღოთ იმისთვის, რომ იყოს სტაბილურობა? ცივილიზებული სამყაროს მიზანი ამ შემთხვევაში არის ორი. ერთი მიზანი არის გარკვეულწილად იძულება და შეჩერება იმ აგრესისაგან, ეს ძალიან მოკლე ესე რომ ვთქვათ მიზანი, იმიტომ რომ სხვა ტიპის რესურსები არ არსებობს, სხვა ტიპის რესურსი არის ფართომასშტაბიან რომში ჩართვა დასავლეთის მხრიდან, მე მგონი მისამ სოფლიო რა თქმა უნდა ისინი ამას ედიდებიან, იმიტომ რომ ჩვენ ერთ ძალიან საინტერესო მეორე სოფლიო ძალიან ხშირად ჟღერდება, მეორე სოფლიო დროს ჩვენ გვყავდა ორი უპასუხისმგებლო ადამიანი, ხო, ორი უპასუხისმგებლო მხარე, ორი ისტორიული კანიბალიზმით დაკავებული მხარე, ხო, ერთი იყო ჰიტლერი, მეორე იყო სტალინი. ხო, ამ შემთხვევაში სოფლიო არის ბედნიერი, იმიტომ რომ არ არსებობს ესეთი, ესე რომ ვთქვათ, მეორე მხარე, რომელიც ესეთი ისტორიული კანიბალიზმით ესე რომ ვთქვათ შეყვება. პუტინის საპირწონე მხარე. ამ მდგომარეობას და ეს მე მგონია, რომ ერთი მხრივ არის რა თქმა უნდა, ერთი სცენარი არის ეს, რაც არსურს. მეორე გზელვადიანი სცენარი ბუნებრივია, არის უკვე იქეთკენ, რომ შეგნიდან გატეხვა. შეგვიდან ხო და ნუ კრემლი გავათავისუფლოთ ორი ხასიათის ესე ვთქვათ მუმიისაგან. ძალიან ხშირად კი გამომდის ერთი, რომელიც არის ეს არსებობს შანსი რომ რუსეთისგან მივიღოთ დემოკრატიული ქვეყანა, როგორ ფიქრობს? არსებობს ამის თეორიული შანსი მაინც? ეს პერსპექტივა არ არის ალბათ 1 წლის და 2 წლის, მაგრამ გრძელვადიან მდგომარეობაში მე მგონია რომ, იმიტომ რომ იცით რა არის, რომ ამ პროცესს მე ეს პროცესი რომელიც ახლა არის არ დამიწყია, ვთქვათ, მე გულწრფელად გეტყვით, რომ მათ შორის მის გადაწყვეტილებებსაც, ესე ტიპის აგრესიასაც უკავშირებ მათ შორის მის შიგნით არსებულ პოლიტიკურ მდგომარეობას. ეს ყო ადამიანი რომელიც ახლა ოჯახს არაჩვენებდა, ბევრი რაღაცა არის, ის ძალიან რთულია და იძულებული გახდა რაღაცა გამოძიების შემდეგ სასახლეების ქალიშვილის სასახლის გამო რომ შესულიყო ამ თლიანად მთელი ეს 5-წლიანი ამბავი, როგორადაც ის წარადგენდა რუს ხალხთან, რომ ის არ დაქორწინებული მის სამშობლოზე, სხვა არავინ და არაფერი არ აინტერესებს, მას არ აყავს და ბუნებრივი ადამიანური მგზნობლობით ის არ გამორჩევა, 5 წლის თავზე აღმოჩნდა გასულ წელს, რომ მას ხვანაირად მოუწევს მიწოდება თავის ესე ვთქვათ მოქალაქეებთან და იქ გაჩნდა რაღაცა შვილიშვილი, რომელიც თუმე კრემში მიყავთ ეფერება, მაგრამ ძალიან დაგვიანებული და რეალურად თვითონაც ვერ მოწყდა იმ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ძალიან მოეწონა. ეს არის ადამიანი, რომელიც დღეს ზის და კი არავის ელაპარაკება, მედისკი რაღაცა ისტორიის გაკვეთილებს უკითხავს და თვითონ ცდილობს ელაპარაკოს რაღაცა გაურკვეველ ესე რომ ვთქვათ ისტორიაზე. ცალსახად გადაწყვეტილების მიმღები. ნინო, ცალსახად არის პუტინი იმ ქვეყანაში? ცალსახად როგორ? ცალსახად ერთპიროვნულად, ავტორიტარულად, ის რომ ჩვენ ხელს ვიშვერთ პუტინისკენ, ამას აქვს მყარი საფუძველი. ვისი თქმაც ამ ეტაპზე ჩვენ შეგვიძლია მიუხედავთ იმისა, რომ რაღაცა ტაიგაში იყო შოიგუსთან ერთად, სადღაც ინადირა მუდმივად იყო აი კრემლის ირგვლივ მის ხეულთან, ვინ იყო უფრო ახლოს, ხან იყო სურკოვი, ხან იყო ლავროვი, ხან კიდე ვიღაცები, მოკლედ და ბოლო ერთი წელი აი კრიზისების, რაც მასში და პოლიტიკაში ქონდა, ჩვენ დავინახეთ, რომ იყო შოიგუ, ნუ ის კადრები, რასაც ახლა ჩვენ ვხედავთ აი შეხვედრების დროს, ესე ძალიან ისეთი არის, რომ შოიგულს კი ძალიან შეშინებული უყურებს. ფაქტია, რომ
Ei, anu uzar mazari nerviul gomare oba esco tragedia e ca zogadat am calba an ori variante speciale anu aritsoda ușura bisabjoro tare desar problema ro ca anu de na instituție și obisnuit am tipis comunicație arase vos minim 5 saati tadre mai înc anu mai ori anu misi nerviul gomare oba am cadat scotele bas ver uzlebs ta ase iola cezlo tvals iola cezlo et cuaro Vladimir Vladimirovici cai batonu da verecot Mie aș lăsa cine îmi trăgur când noi gurile aplicația vizualurat scan produs asecuia aplicația, strămelit ne bismir cu un deschidut le cad moi zeros, aș lăsa găuxni, da iasete suratia. Şemdek, avirșam ne bismir produs, am şemt xoşi avirșam aiam produs, avirșam dâhlidan, da davas canerep strich cod, ritit scavigep saide narises produse. Ეს არის რუსული პროდუქტი, შესაბამისად ჩვენ რუსულ პროდუქციას ვეუბნებით უარს, მე ამ პროდუქტს დავაბრუნებ დახლს. Ну, да, არის ახლა მე აქ კი ხედავ რომ როგორი გამოშვება, მაგრამ უფრო სწორად გეტყვით ახლა მის. მე საფრანგეთში ცხოვრობ ამჟამად და საფრანგეთში მართლა ყველაფერი არის საუკეთესო და აქ აყალბებენ ასე ვიცი მე. რა თქმა უნდა, ქართული მირჩევნია ყოველთვის. ძირითადად ბოსნეულს და ხინსპირულობ და ქართულ. კი ვაქცევთ, მაგრამ რა ვიცი, აბა აზრი. წავს უთხარით თუ არა, უარი რუსულ პროდუქციას. De ara. Ațcudulop, მე უმეტესად ქართულ ჭრილობ. Anu მე მირჩევნია რომ ჩვენი ქვეყნის ნაწარმოები პროდუქტი შევიძინო და ვაქცა ყურადღებას. ყველა შემთხვევაში რუსულ პროდუქტს აღარ ვყიდულობ. რა ვიცი დაბა, რა ვყიდულობ, რაც არის იმას ვყიდულობ რა. და დაშენდენ მისი პუტინიანად. ვაგძელებთ ესეს. Batum patastam maxeset kitva, randinat realuriam, pala frisponze, rusulic capitalist naționalizeva sa cartoloși. Taras moguitanses. Ecla, sa e tot naționalizeva capitalist, nu imkvehnis mimartum, elica bazu economic, israel sebze, gadazule, antundaca, sau obrotimișe, sa e vroca, zusagul treba, helișe, uhebelia, da variare, trovelșem, trovași. Amas, radkva unda, შეუძლებელია პრაქტიკულად იმიტომ რომ მას შემდეგ რაც რუსული კაპიტალი შემოვიდა საქართველოში და განსაკუთრებით ენერგო სექტორში აღინიშნება მისი აკუმულირება, მოხდა ისეთი რამ რომ ის შეძენილი კერძო საკუთრება მრავალჯერ გადაიყიდა შემოში, აი თუნდაც ყველაზე მსხვილი ენერგო რესურსები რუსეთმა შეიძინა 2008 წლის ომის შემდგომ პერიოდში, მაგრამ ის მრავალ ის გადაიყიდა და დღეს ახლა საკმაოდ რთულია ახლა იმის გარკვევა თუ საიდან ვის ხელში აღმოჩნდა ეს. Თუმცა აქ შესაძლებელია ერთი რამ რომ ნუ მე კიდევ ერთხელ ხას უსვამ იმ ენერგოდამოკიდებულებას რომელიც ჩვენ რუსეთის მიმართ გაგვაჩნია და რუსეთი სარგებლობს სა თქმა უნდა ამით, ამიტომ ჩვენ პირველ რიგში უნდა ვისწრაფოდეთ იმისაკენ რომ მაქსიმალურად ენერგოდამოკიდებლები გავხდეთ, ან კიდევ დივერსიფიცირება მოახდინოთ ენერგო დამოუკიდებლობის ახლა. ჩვენ და რა ხდება ბუნებრივი აირი როგორც ვთქვით, ელექტროენერგია როგორც აუშენ ძირითადად მაინც რუსეთისაგან და ამ შემთხვევაში რა ჩვენი ბუნებრივი მდგომარეობა, ბუნებრივი უპირატესობა, ჰიდრორესურსები და ასე შემდეგ ყველაფერი უნდა ჩადგეს ენერგეტიკის განვითარების სამსაუბროში, რასაც სამწუხაროდ საკმაოდ დიდი დრო ჭირდება. Მაგრამ შესაძლებელია რომ ეს ძრები დაიწყოს სწრაფად იმ ფონზე რომ ჩვენ ევროკავშირში განაცხადდა. რა თქმა უნდა, ეხლა რა თქმა უნდა, აუცილებელია მოხდეს ეს, აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ როგორც იტყვიან, სხვა
გზა ნამდვილად არ აქვს, ჩვენ ნამდვილად უკვე უნდა გავხდეთ ევროპის ნაწილი, როგორც მენტალურად, ისე დოკუმენტალურად, ფიზიკურად და ყველა მიმართულებით, რაც ცალსახად გულისხმობს იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ რუსეთზე დამოკიდებულება, სავაჭრო ურთიერთობებით, ენერგოდამოკიდებულებით, ნუ არას გვარგებს და ეს არის კიდევ ის განაცხადი, რომელიც საქართველოს ორიოდე დღის უკან გუშინ შეიტანა უკვე ევროკავშირის წევრობასთან. კალბატონო, პერსპექტივები. Და შანსი, ანუ აი ამ წევრობის შესახებ განაცხადის. Ну, საკმაოდ იმედიანო, ჯერ ერთი რომ რეალურად ჩვენ ვიცით ხო ქართულ სახელმწიფოს განაცხადი, ეს უნდა გაკეთებულიყო 2024 წლისათვის. უკვე რაღაც ტიპის უკვე დრო არის ბუნებრივია მოგებული და ძალიან კარგია. ერთი რაღაცა მინდა უბრალოდ და მე ისევ ევროკავშირში დაუბრუნდები, რადგან თქვენ კითხვაშიც იყო ამ შემთხვევაში ერთად რეგულარულად გაშხერებული საერთო სუცე და ძალიან ხშირად ჩქერდება ეს და უბრალოდ მინდა ამ ნაწილსაც შევეხო საერთო სუცეს საუბარი რა ჩაკეტოსთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მეგობარი, რომელიც ცხოვრობს რიგაში, აი ამას კამათობდით მოლდოვის ეს როგორ თავშეკავებულ პოზიციასთან დაკავშირებით და სადღაც 3 საათის დაგვიანებით მომწერა, რომ აი სახეროს ისე ჩაკეტავ. ნახეთ როგორი არის, რომ იმისათვის, რომ ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღოთ, ჩვენ მოგვიწევს ძალიან ბევრი ჩვენი მონაწილე პარტნიორი სახელმწიფოს სულკვა ანგარიშის გაწევა და შესაბამისად გარკვეული ლოდინი მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა. Moldova tu ეს გააკეთა, მოლდოვის საზღვარი არის უნგრეთი, რუმინეთი, რომელმაც ეს მიიღო ევროკავშირთან ერთად, ეს გადაწყვეტილება, უკრაინა, რომელიც ასევე მეზობელი სახელმწიფო მოსაზღვრე, რომელიც სამხედრო საომარი მოქმედებების გამო კეტავს ამ საერთო სივრცეს. ჩვენ უნდა ამ შემთხვევაში ვიდრე ესე კატეგორიულად მოვითხოვთ საერთო სივრცის დაკეტვას, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ოფიციალური ანკარის პოზიცია. აუცილებლად მოგვიწევს ერევნის ესე ვთქვათ პოზიციის და მათ შორის ბაქოს პოზიციის გათვალისწინება და ეს უნდა იყოს ის ნაწილი, რომელზეც საქართველოს ხელისუფლება მის ესე ვთქვათ მეზობელ მეგობარ ესე ვთქვათ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად უნდა მსჯელობდეს. თუ იქნება რაღაცა ერთობლივი საერთო პოზიცია, ბუნებრივია რა თქმა უნდა საქართველოს ეს რეჟიმის შემოღებას შეუერთება. რაც ეხება ევროკავშირს, ძალიან ბევრია ამ შემთხვევაში და მე მესმის ახლა უკრაინის როლი უკიდურესად მნიშვნელოვანი იყო იმ თული მდგომარეობიდან გამომდინარე, რომელშიც უკრაინას უწევს, მაგრამ ის ნაწილი, რომელიც ჩვენ 2010 წლიდან გავიარეთ, ის იყო ის ნაწილი, რომელიც ჩვენი დამსახურება იყო და ეს არ უნდა დავივიწყოთ ახლა ხო გესმით, როგორ არის ჩვენთან საზოგადოება ცოტა უცნაურია, მეხსიერება განკუთვნილად დიდი ხნიანი არ გვაქვს, დღეს არის კამათი, ამისია, იმისია, ვიღაც ისა, მოკლედ ყველანაირად რამენაირად ის უკვე დაბრალებას ცდილობს. არის ნაწილი, რომელიც უკრაინას მადლობას ეუბნება, არავინარ ეუბნება ევროპელ პარტნიორებს, რომელსაც უზარმაზარი მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის. ეს არის პროცესი, ეგრეთ წოდებული აღმოსავლეთ მანამდე იყო სამეზობლო პოლიტიკა, რომელიც აი ევროკავშირს აქვს მაროკოსთან, ლიბიასთან პირობითად. 2010 წლიდან დაიწყო სრულიად ახალი, ესე ვთქვათ, თავფურცელი ჩვენი ევროკავშირთან მოძრაობის და ეს იყო ეგრეთ წოდებული აღმოსავლეთ პარტნიორობის, ესე ვთქვათ, ქვეყნები და ეს იყო პირდაპირ, ესე ვთქვათ, პირიმშო იმ უბედური, ძალიან ტრაგიკული რუსეთის მიერ აგრესიისა, რომელიც იყო 2008 წელს, ანუ საქართველოსში. მაშინ ევროპის ქვეყნებმა 2009 წელს ხათაშორი ძალიან ბევრი ბუნდესტაგის ვთქვათ წარმომადგენელი ამბობდა, რომ ძალიან გვიკურსა თქვენი ხელისუფლებისო ესეთი აქტიური სურვილიო ნატოში გაწევლიანების, მაგრამ ეს ძალისხმევა ევროკავშირის მიმართულებით არ ჩანსო. ევროპელმა ლიდერებმა მაშინ გამოსავლის ძიებისათვის გადაწყვიტეს ისე, რომ გრავიტაციის ძალა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკების პოტენციური, ესე ვთქვათ, შესაძლებლობის მქონე ქვეყნების, რომლებიც დასავლეთში ინტეგრაციისაკენ მიილტვის, ამ ქვეყნებისათვის გახსნილიყო სხვა ტიპის ფანჯარა, რომელიც უფრო ისეთ ტიპის აგრესიას არ გამოიწვევდა რუსეთში, როგორიც მაგალითად სამხედრო ალიანსში გაწევრიანების, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკურ-ეკონომიკური გაერთიანება. და აი 2009 წლიდან 2010 წლისათვის თლიანად დასავლეთის და ამ შემთხვევაში ევროპელ ლიდერებზე წავიდა ის ლოკომოტივი, რომელიც ეხებოდა აღმოსავლეთ პარტნიორების, ესე ვთქვათ, ქვეყნებს, განსაკუთრებით ამ ტრიოს, უკრაინას, საქართველოს და მოლდოვას. და ჩვენ უკვე ორი საფეხური ავიწიეთ წინ, გადავედით მესამე საფეხურზე, ძალიან მოკლედ როგითხრათ ამ საფეხურს მისი სირთულეები, მისი ქვესაფეხურები აქვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად უკვე შესაძლო წინასწარი პროგნოზებიდან ძიმე ეკონომიკური კრიზისების გამო ხა იმოქმედებს არ იმოქმედებს სანქციას და უწესებთ არ დაუწესებთ ხა უზარმაზარმა ფინანსურმა კრიზისმა 2007-2009 წლებში იმოქმედა რა ჩვენ სხვაგვარად აბსოლუტურად წარმოვიდგინეთ ესეც. მიუხედავად ამ გამოწვევებისა მე მგონია
tu ჩვენ მოახერხებთ შიდა რეფორმებით განხორციელებას, იმიტომ რომ ნატოს მიმართულებით 80 ევროკავშირის 90-იან წლების ბოლოს დასაწყისში, როდესაც უკვე აღმოსავლეთ ევროპის სოციალისტური ბანაკი მიაწყდა დასავლეთ ევროპას და მათ შორის ევროკავშირის გაწევრიანების კუთხით, შეიქმნა ეგრეთ წოდებული კოპენჰაგენის სხვა კრიტერიუმები, თუ ასევე ეს არის 93-95 წლების სხვა თქვა კრიტერიუმები, სადაც აუცილებელია ადამიანის უფლებები, სასამართლო ინსტიტუციური დემოკრატია, ასე შემდეგ, მათ შორის ეკონომიკური განვითარება, ანუ საბაზრო ეკონომიკა უნდა იყოს კონკურენტული და მათ შორის ეს არის მონეტარული სხვა ვალდებულებების შესრულება. Მე ვფიქრობ, რომ საქართველოს და მოლდოვასაც მათ შორის აქვს ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ ძალიან მოკლე დროში ეს ინსტიტუციები განახორციელდეს. აქ ვკითხავთ, ესკალაციის საფრთხე რამდენად არსებობს უკრაინაში მიმდინარე მოვლენების ფონზე საქართველოში და თავდაცვის რა რესურსი გვაქვს ჩვენ დღეს? Თავდაცვის რესურსებთან დაკავშირებით მე ვქნები თავშეკავებული, იმიტომ რომ ამ მიმართულებით რაღაც განსაკუთრებული ცოდნას ნამდვილად ავფლობ. Თუმცა მე მგონია, რომ მე ვფიქრობ, რომ რაღაც ტიპის უკვე მზადყოფნა მიმართულებით უნდა არსებობდეს იმ პრაქტიკინა გამომდინარე, რომელიც ამ შემთხვევაში არის უკრაინაში. Ანუ არ უნდა გამოვრიცხოთ. Საფრთხეები ჩვენი ისტორიული მეხსიერება გვაძლევს იმის, სულკად ფიქრის საშუალებას, მხოლოდ ეს არ არის რაღაცა ესეც რაღაც ფაქტებზე დაყრდნობილი სულკად ჩემი პასუხი, არამედ აი ისტორიული მეხსიერება გვაძლევს მხოლოდ და მხოლოდ იმის ფიქრის საშუალებას, რომ ჩვენ ბუნებრივია, რასაკვირველია, მუდმივად უნდა ვფიქრობდეთ და რაღაც ტიპის მზადყოფნა უნდა იყოს ქვეყანაში იმისათვის, რომ რაღაც ტიპის სულკად რისკები იყოს თავიდან აცილებული. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ანუ თუ შედობა გინდა ემზადეო მისათვის თავარი რესურსი ეს უნდა იყოს თავდაცვითი რა. ან ბოლოს 14 წელია ისედაც ომში ვართ, ამიტომ ჩვენი მზაობა მნიშვნელოვანია. მადლობა პატაროშიცე და ინო ჩხეტი იყო ჩვენთან სტუმრად. დაუბრუნდით ეთერში, როგორც გითხარით, სპორტული ამბებით დაუბრუნდებით ზალ ჩიხლაძე და ბესი ჩიბურდანიძე არიან ჩვენთან ერთად. ისინი გავგვაცნობენ სპორტულ სანქციებს და ზოგადად სპორტის ამბებს. ტრადიციულად პარასკევით. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ სვიფას ტელემაყურებელს. ბესი, როგორ ახარ? Დღეს იქნება დღეს არის პარასკევი, რა თქმა უნდა, და დღეს იქნება სპორტული სიახლეები, ოღონდ იქნება ცოტათი სახეცვლილი, რადგან უკრაინაში განვითარებულ მოვლენებსაც შევეხებით და იმ სანქციებს, რომელიც რუსეთს წაუყენა მსოფლიო. ჯერ ნახოთ ძალოსნების მხარდაჭერა უკრაინისადმი და შემდეგ გავავრცელოთ პირდაპირ ეთერს. გასაწუხარო ფაქტი არის, ოდესაც რუსეთი და უკრაინა შორის მიმდინარეობს ომი, მინდა პირველ რიგში გამოვთქვა ჩემი, ესე ვთქვა, ძალიან დიდი წუხარება ყველა იმ ჯარისკაცის და ესე ვთქვა, მშვიდობიანი მოსახლეობის მხარეს, რომელიც დაიღუპა და შეეწირა რუსეთის, ესე ვთქვა, ომს უკრაინაში და მინდა რომ ასევე ჩემი თანადგომა გამოუცხადო უკრაინელ თანამებრძოლებს და ვიქაურ მოქალაქეებს. რაც შეეხება ომს, ალბათ გამართლება არ აქვს და მე პირველად ნახე, ესე ვთქვა, გაერთიანებული მსოფლიო ამ ყველაფრის წინააღმდეგ და ამ ყველაფერმა გაერთიანა მსოფლიო. ალბათ უკრაინა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო თავის თავზე, ეს არა მარტო მისი ომია, მთლიანი მსოფლიოს ომი არის და ჩვენი ომიც არის, მე ესე ვთვლი და ჯერ არ აუცილებლად გამარჯვებული დარჩება უკრაინა ამ ყველაფრისგან. კარგად მოსოს 2008 წელი, თუ რაოდენ დიდი ტრაგედია დაწერილდა საქართველოში, როდესაც კიდევ ერთხელ შემოიწრა რუსი ოკუპანტი და ფაქტიურად დღევანდელ დღეს ჩვენი საქართველოს ტერიტორიის 20% ოკუპირებულია. დღევანდელ დღეს უკრაინაში ანალოგიური გამოწვევა და სიმართლე გითხრა, ადამიანური გრძნობები არ ყოფნის იმისთვის, რომ გაუგო თუ რატომ და რისთვის ინგრევა ეს უმნიშვნელოვანეს ქალაქი. 21 საუკუნეში, როდესაც ტექნოლოგიების და მშვიდობის უამრავი განვითარების მიზნებია აქ მიმუქრებით ატომურ ბომბზე. ამიტომ მე მინდა მხნეობა უსრულო და გამძლეობა უსრულო უკრაინალ ხალხს, ყველა მის პარტნიორს, ვინც შეეხიდება მშვიდობის დამყარებაში და მართლაც რუსი ოკუპანტების განდევნას ამ ქვეყნიდან. ჩვენ არ ვართ მტერი არც რუსეთის და არც დანარჩენი მსოფლიოსი და არც უკრაინელი ხალხი არ არის მსოფლიოს მტერი და მითუმეტეს რუსეთის მტერი. ამ მოდი გამოცდაში მსოფლიოს უსრულო მშვიდობა, თუმცა უკრაინელ ხალხს გმირობა, ერთიანობა და მიზნის მიღწევა. სლავა უკრაინა, სლავა საქართველო. სოლიდარობა უკრაინელ ხალხს და მალე ყოფილიყო, აი, მშვიდობიან ქალაქში ეცხოვროთ. ყოველთვის ყოფილიყო მშვიდობა. და სოლიდარობა ქონოდეთ უკრაინელთან. მე მინდა ჩემი მხარდაჭერა გამოუცხადო უკრაინას, რომელიც არის ჩვენი მეგობარი და
ის რაც დღეს უკრაინაში ხდება არის ძალიან სამწუხარო, ეს არის ტრაგედია დღევანდელობის 21 საუკუნეში. Მე ვფიქრობ რომ დაუშვებელი უნდა იყოს ასეთი ფაქტები და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ რომ რუსეთი არის ოკუპანტი. ჩემ მხარდაჭერა მინდა გამოვხატო უკრაინის მიმართ. Ძალიან მებრძოლი ერი არის და აღმოჩნდა კიდევ ერთხელ ამტკიცებს ამას და ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტი რომ მთელი ევროკავშირი მას მხარს უჭერს და ჰუმანიტარულად და შეიარაღების მხრივ ეხმარება და დიდი იმედი მაქვს რომ ეს ბრძოლა უკრაინის გამარჯვებით დასრულდება და მინდა პატივი მივაგო იმ გარდაცვლილ მეომრებს და დიდება უკრაინას. უკრაინაში დღეს რთული ვითარებაა, მიმდინარეობს ომი რუსეთთან. Ინდა მხარ დაუჭირო უკრაინას, მიუსამძიმრო ომში გარდაცვლილთა ოჯახებს და უსრო წარმატება. დიდება უკრაინას, დიდება გმირებს. ჩვენი ნაკრების წევრები, ლეგიონერები ანასტასია გოდფრიდი და ანტონ ბლესნოი იმყოფებიან უკრაინაში, უსურვებ კარგატყოფნას, ჯანმრთელობას და გამარჯვებას. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ახლა კი შეგვიძლია ჩავრთოთ ანტონ ბლესნოი უკრაინიდან და ვკითხოთ თუ როგორ მდგომარეობა იქ. Anton, შენ პირდაპირ ეთერში ხარ? გამარჯობა. გამარჯობა. Anton, როგორი მდგომარეობაა შენთან ქალაქში და როგორ არის და რა ხდება ახლა მანდ? По-русски. Я пока грузински плохо знаю. Გავიმეორე თუ შეიძლება რუსულად. Антон, როგორი მდგომარეობა შენ ქალაქში, ანუ რომელ ქალაქშიც იმყოფეთ? ქალაქში სიტუაცია в городе по конкретно находишься? Ситуация в данный момент ухудшается. Ухудшается в том плане, что российские военные в Херсоне, Сергей Кавис в Херсоне. Да, это вами дише этого. Одно из крупнейших атомных станций. Это сквили атомные садгури в Софьюши, электросадгури. Да, диди риски. Табобон, садгури, да, а мишет дегеби и кнеба. Диди трагедия, а рамхолод украинский. აი ხალხში, უკრაინელ ხალხში როგორი მდგომარეობა? Ანუ настроение. Ари თუ არა მზადყოფნა უკრაინელ ხალხში? Само население в Украине. Какой настрой? На данный момент Андроистис? У людей настрой, они все настроены на то, что Ганцкова არის, რომ გავიმარჯვოთ. Максимально мы все можем вместе попробовать. Вы на врага из нашей территории. Да, камдевнут мтери ჩვენი ტერიტორიიდან. Украина გაერთიანებულია და ყველა ცდილობს და დაეხმაროს ამ საერთო მიზანს. ზოგი ჰუმანიტარული დახმარებით არის დაკავებული ზოგი. იბრძვის. ერთი სიტყვით ძალიან გაერთიანებულია უკრაინა. Аим софлиос гверчи дгомас тугзнос Украина და უკრაინელი. Насколько вы чувствуете вот поддержку остального мира? Лири Ганцда, Мхардачерис, Мачори Сакартвелоси. Титоли Мокалаке. Стилопс, ро дагвехмарос, хари дагвичирос. Чен эртвари фари гавхтит დღეს ევროპასა და ევროპისთვის. Რომელიც იცავს დანარჩენ სოფლიოს ოკუპანტებისგან. Ту варджишопс, укითხათ ანტონს კარგი. Антон, заинтересовал, что ты варджишобда, როგორ მიდის ეს მოსამართლებელი პერიოდი შენს? На этом фоне, насколько вам удаётся поддержать форму и тренироваться? Я на данный момент не тренируюсь. Эхла ар варджишоб საერთოდ. У меня нет, в принципе, на это времени. Арс дрома камисвис. Поэтому стараемся. Чен, стилот давехмарот девнилებს. Давехмарот тавшесафрებს. Да, чем спортивной формазе ყველაზე ბოლო საფიქრალია ჩემთვის ამ. დახმარება რაში გამოიხატება, თვითონ რა ევალება რომ ეს საინტერესო იქნება. Დახმარება რაში გამოიხატება, მისი ან როგორ ეხმარება ფიზიკურად? А каким образом вот вы помогаете, как вы участвуете вот в этих гуманитарных помогать расселять беженцев, которые
ვცდილობთ, რომ განვასახლოთ დევნილები, რომლებიც მოდიან კიევისკენ. Მოახერხეთ ხარკოვიდან დევნილების განთავსება. Ვცდილობთ ფინანსურად დავეხმარეთ თავშესაფრით. Ძალიან ბევრი შინაური ცხოველია გაარეთ და მათაც ვცდილობთ რაღაცნაირად დავეხმაროთ. Დიდი მადლობა ანტონ, სოლიდარობას და მხარდაჭერას გიცხადებ საქართველოდან აჭარის ტელევიზია, რა თქმა უნდა და გამძლეობა და მშვიდობა ყოფილიყოს მალე თქვენს ქვეყანაში. სტოიკოს სვამი უდაჩი. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას და რა თქმა უნდა ბესიჩი ბურდანიძესთან ერთად განვიხილავთ დღეს ამ პერიოდში განხილ ყველა სპორტულ მოვლენებს და სანქციებს. Ура დაтряალა საერთოდ სოფლიო სპორტში რუსეთის წინააღმდეგ რა თქმა უნდა იყო ყველა სპორტის ფედერაციაში განმარტებები და განცხადებები რომ სანქციები დაუწესდათ როგორც ფეხბურთში ასევე კალათბურთში რაგბში როგორც რუსულ კლუბებს ასევე ნაკრებებს და აი ბესი ჯერო შევაჯამოთ ეს ყველაფერი რამდენი ხანი გაგრძელდება ეს სანქციები და შე როგორ შეაფასებდი საერთოდ ამას სანქციები გაგრძელდება და მოგესალმებით პირველი კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს მოესალმებით ცოტა რთულია სპორტზე ვისაუბრო საერთოდ აი საერთოდ არ მაქვს სურვილი და რა ვიცი ჩემი განცდები მინდა გაგიზიაროთ პირველ რიგში ამ ბოლო დღეების ამბებთან მიმართებაში რა ვიცი უმეტესობა მეტის ნახევრად უკრაინული ოჯახი გვაქვს და ცოტა რთულია საერთოდ რაიმე აი ამ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ფიქრობ აი რას ვაკეთებდი და თუ შემეძლო საერთოდ რაიმე საქმის მიმართ მობილიზებული ყოფილიყავი და სხვა რამეზე გადამეტანა ყურადღება და ძალიან მიჭირს გინდა ფეხბურთზე გინდა რა ვიცი ნებისმიერ სხვა თემაზე ვილაპარაკო ან ვიმუშაო ვცდილობ მაგრამ არაფრით არ გამომდის იმიტომ რომ როცა არ ვკითხულობ ტელეგრამს არ ვკითხულობ ნიუსებს გონია რომ რაღაცას ვაშავებ იმდენად ჩართული ვარ ამ ყველაფერში და ამდენად გულთან ახლოს მოდის და არ მესმის ადამიანების რომლებიც რაღაცა ვერ ხერხებენ ამ ყველაფრის გაიგივებას 2008 წელთან და თუნდაც რა შეიძლება მოხდეს ამის კარგად გააზრებას მე მგონი არ ჭირდება ხო დიდი განათლება და სასაფრთხეების წინაშე ვდგავართ ჩვენც სისხლი იღრება ადამიანების ბავშვები კვდებიან და რაღაცა ფეხბურთზე ლაპარაკი სანქციებზე თუნდაც რაც არ უნდა სანქცია მიიღოს, კარგია რომ ურტყამს, გასაგებია რომ სპორტი ძალიან ურტყამს რუსეთს, იმიტომ რომ სპორტზე ძალიან აჟიტირებული ტიპები არიან და ლავრომაც გააკეთა ხო გუშინ განცხადება სპორტსმენებს რას ერჩოდით ანუ არც რუბლი აინტერესებთ იმდენად და არც სხვა ეკონომიკური სანქციები, სპორტი და კულტურას რას ერჩოდით რაღაცა ესეთი განცხადება და აია, მაგრამ არაჩერებს ეს უკრაინელი ბავშვების სისხლს, აი ეს სანქციები არც ერთი ამიტომ მაყურებელს რომ დაუზუსტოთ, ბესის მეუღლე არის უკრაინელი და მეუღლის ნასტას მშობლები ცხოვრობენ ხა საომარ ზონაში, ხო ბესი? რა ინფორმაცია გქონთ თქვენ ალბათ კიევში ცხოვრობენ? ხო, კიევში თქვენ ალბათ მჭიდრო კომუნიკაცია გაქვთ მათთან და რას გიყვებიან ის? აი აბსოლუტური შოკი პირველ რიგში რაც იყო, რომ ანუ არავინ არ ელოდა მაინც ნებისმიერ შემთხვევაში იმას რაც მოხდა. ბოლო დღემდე ვერ დავარწმუნეთ ჩემ მეუღლის მშობლები რომ უნდა წასულიყვნენ ზოტა უფრო სამშვიდობო ხარეს ან უფრო დასავლეთისკენ. არა უნდა არავინ. უმძიმთ რა თქმა უნდა სახლის დატოვება ყოველთვის რთულია, ჩვენ გამოცდილი გვაქვს და ვიცით ხო რას ნიშნავს, მაგრამ რაც 2008 წელს მოხდა, წარმოვიდგინეთ, ალბათ უნდა გავაათმაგოთ და გავაასმაგოთ ის რაც ხდება, ხო ჩვენი ქალაქების დაიბომბა 1 2 3 დღე და შემდეგ ნუ რაღაც მორატორიუმი გამოცხადდა, მაგრამ ნუ იქ რაც ხდება ეს ბოლო ერთი კვირა გუშინ წინას ხდებოდა განსაკუთრებით ეხა ნახეთ ხო ელექტრო ატომური ელექტროსადგურის ხელში ჩაგდება ჩერნობილის მაგათ ხელშია და ძალიან დიდი კატასტროფის წინა. ვერსად, ანუ ჩვენ გონია ვიღაცებს ამ ქვეყანაში პოლიტიკოსებსაც გონია, თქვენ გონი არ ვაკეთებთ პოლიტიკურ განცხადებებს, იცით ჩემი დამოკიდებულება, მაგრამ ნუ გონიათ ვიღაცებს, რომ რაღაცა ჩვენი სახლი რუსული გამოთქვა ნაშა ხატას კრაია თუ რაღაცა, ანუ ჩვენი სახლი ცოტა განზედგას და ომი უკრაინაშია და ჩვენთან ნუ არაფერი. რაღაცები ხო ამას ამბობენ, რომ მოდგენილია ვერდი აუარო. ზაღლებს ქარავანი მიდის და ომი უკრაინაშია თუ რაღაც ეგეთ განცხადებები ხო მოვისმინეთ, მაგრამ ნუ არ არის ეგრე ფაქტია და მიჭირს ნებისმიერ თემაზე კონცენტრირება, სანქციები
კარგია საბოლოო ჯამში რაღაც შედეგს გამოიწვევს. Arian Rusebi, sportsmenii bizantinii, au spus că მათ რაღაცა გაერთიანებების რომ როგორ შეიძლება და ჩვენ შუაში ვარ ჩვენ დავაშავეთ თუ რაღაცა სპორტი არაფერ შუაში მაგრამ რაც უფრო დრო გავა გუშინ ყველაზე ანუ სპორტს თავიდანვე კატების საერთაშორისო ორგანიზაცია რო გაგდებს ანუ დანარჩენზე ანუ ვინ სპორტზე და რაზე უნდა ვლაპარაკოთ საერთოდ ნუ ყველა ფრიდან უნდა გარიცხონ. Მე მგონი რა ფრიდან შეიძლება და არ ვიცი როგორ მოქმედებს მე არც რაღაცა პოლიტიკური მიმოხილველი ვარ, ეგ ვიცოდი როგორ მოქმედებს, მაგრამ ფაქტია რომ ამ ადამიანებს აბსოლუტურად ყველას, ვინც კომფორტში ცხოვრობს რუსეთში და ეხა რა აქეთ გამორბიან კიდე და რაღაცებს რომ აქეთ გვედავებიან თუ არ მიგვიღებთ, არც გვინდა და ნუ მოხვალთ, არ გვინდი ხართ ამ ქვეყანაში არც ერთი კონფორმისტი რუსი, რომელიც თითქოს ეხა გამოურბის რაღაცა თავის ხელისუფლებას, რომელიც დღეს გახდა რატომღაც რაღაცა ოპოზიციონერი და ხვალ რომ მივიღეთ ამ ქვეყანაში ისევ მაგ ადამიანების დასაცავად შემოსულ რუსულ ჯარს, მე შეიძლება ძალიან გვიან და ეს მე პირადად საქართველოს ერთ მოქალაქეს არ მსურს დღეს რუსეთის ბევრი კონფორმისტი მოქალაქე არ არც მჯერა კიდე მაგათი იმის რომ რაღაცა ვიღაცა ოპოზიციონერობს და ვიღაცა ანუ ძალიან მარტივად შეიძლება შეიმიღბოს ოპოზიციონერად ნებისმიერი რუსი აგენტი და ამას თუ ეს ქვეყანა არ გააკონტროლებს და რაღაცა ერთმანეთის ჭამით არ უქნებით დაკავებული აქ ყოველდღე ვინ ვისი პარტიის წევრია და ვინ ვის აძლევს ხმას მივიღებთ ძალიან საშინო სურათს რა სურათი დაინახე ახლა აი ამ თვალსაზრისით საქართველოში ეს არის საგანგაშო ჯერ მე მგონი არა იმდენად ნუ გასაგებია გასაგებია რომ ამ ბოლო წლების განმავლობაში რამდენი რუსი შემოვიდა ხო სტატისტიკა არსებობს იუსტიციის სამინისტროში რამდენი რუსი მოქალაქე შემოვიდა და ვინ მეს ეკითხება ვინ რუსი აგენტია ან რომელიმე რუს ტურისტ დისკომფორტი შეექმნა საქართველოში რამეზე თუნდაც ვიცი ჩვენ ვინ არის სინამდვილეში შესაძლებელი ის ახლა დღეს იწერებიან რომ სასამრეებში და რეჟიმის შემოღებას რას ფიქრობ აუცილებელია მე ვფიქრობ ანუ როგორი უნდა იყოს აუცილებელია მინიმუმ რაღაც დოკუმენტი შეიქმნას რომელსაც საზღვარზე რაღაცა ხელს მოაწერენ ჩვენ სუვერენიტეტს და უკრაინის აი ამ ომს რო აღიარებენ და რაღაცა პაციფისტურს მაინც მოაწერენ ხელს ელემენტარულად რომ აი მორალურად ხო არ ვიცი არაფრის საფუძველი შეიძლება არ იყოს საბოლოო ჯამში არა საფუძველი ამ პირად შიშებს და არა მარტო კოლექტიურსაც აქვს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მწარე გამოცდილება რუსეთთან ურთიერთობის პოლიტიკაში. Ანუ ბოდიში, იმიტომ რომ სპორტზე სალაპარაკოებით და არა, არ გამოდის სპორტზე კონკრეტულად დღეს თამაში გვაქვს მნიშვნელოვანი დინამოზე, რაღაცა დერბი დინამო, მაგრამ სიტყვით ხო არა, რთულია ჩემთვის კონკრეტულად წინა მატჩზე რთული იყო, უბრალოდ დამეხმარა ის, რომ აი ძალიან ბევრი ადამიანი ბათუმის დინამოს ხომაგი უკრაინის დროშებით, რაღაც შეძახილებით, ეს ამ ყველაფერს მოყავხარ. ალებში დუხზე რო ვთქვათ რუსული სიტყვა, მაგრამ ნუ რუსულთან დაკავშირებითაც მაქვს კიდე ერთი განცხადება, ეხლა რა ტენდენცია წამოვიდა ხო ჩვენ ქვეყანაში თითქოს რასაც ყველაზე მეტად აბრალებს უკრაინას პუტინი და აბრალებს ქვეყნებს რომ აი რუსული იზღუდება და რაღაცა ანუ ყავს ჩვენას იგივე დინამოში ფეხბურთელები ალექსანდრე რადაცკი უკრაინელი ხარკოვის კვიდრი რომელიც რუსულად ლაპარაკობს უკრაინელია და ნუ არის თავიდან მოლომდე უკრაინელი. ყველაზე მეტად რაც უნდა პუტინს რომ დაინახათ რომ თითქოს რუსულს ვინმე ერჩის, არონ არ ერჩის ამ თავის ენას, ყველა ნახევარი უკრაინელი ლაპარაკობს რუსულად და ამაზე პრობლემა არავის არ ექმნება. ეს ნუ ჩვენთანაც მინდა რომ კარგად გაითავისო თუ ვინმე ხა ანტოპლეს ნუ ჩაგვართ რომ რუსულად ელაპარაკა, ხო მანაც ამაზე პრობლემა არავის არ არის, რუსული ენას არავინ არ ერჩის. მაგრამ ხო თითიდან გამოწოვა. გვინდა კარგად გავითავისოთ სად გადის წითელი ხაზები, სად შეიძლება დაირგვეს და დადგეს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა საფრთხის ქვეშ და სად უნდა ვიყოთ რაღაც კუთხით მობიერები. ეს არის ძალიან რაღაცა ბეწვის ხიდი, ასე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო მაქსიმალურად დიდი ყურადღება უნდა მიაქციოს, რომ ჩვენ რაღაცა არც ადამიანის უფლებები დავარღვიოთ ახლა რუსებს ვიღაცა თუ შემოვა მართლა ტოლვილი სტატუსი და მართლა გამოიქცევა თავში კეტები არ უტყათ და მეორე მხრივ კარგად და მკაცრად გავაკონტროლოთ რომ FSB-ს აგენტები არ გვეჯდეს აქ ქვეყანაში სასტუმროში. ტოლვილი სტატუსი შემოვლენ. განსაკუთრებით ოკუპაციის შესახებ კანონის აღსრულების ნაწილი არის ვფიქრობ მნიშვნელოვანი. ხო?
tolvili statusul tău, ce mă mulțumim rusebim, mi-te omi ruse, ce era? Ho, ar uite, ce e la bărbat, asta. Mă uit, hoos, nu aș tau șe safari, dar ce mă uite, si se dat, tu stai, tu stai, tu tot ben cartelul de sportmen a virus, air tip activitit, FIFA promi iro gatkotleba ro sanksiebe ar daekesrebat im pegurtelebs vinc datovebs rusets anu kontraktis dargova is dargovis gamo ar ikneba ranairi problema tu es navlo dadastorda jer marto mediashi daizera FIFA-s ofitsialot ar gauchadebia amito velodebi ma ganchadebas ausilobat mere memgoni ro kheli gaixsdebot kheli gaixsdebot tu vinere martla darcheba kide Tatăl paraolimpielebs, ogont troșis da himnis da qualafris garașe iknebia. Pro ragatsa albat mains ik tavisi is ari da kveta adamiani. Qualaze mtavari iqo ro tavisi saqvareli saxeobidan garitsxes tan hokeidan, romelis rusetchuna chatarebuli qo sofliu chempionati. Aqs zaan bevri saqvareli saxeoba, kho? Ara, hokei zaliedebas sadats. Kho, ziudots agarari, agar ikneba. Chven chronma saxeobashi gamogvetishnen konkurentebi am shemtkhveshi. Rabi. Kalatburtshi pirvel likshi. Kalatburtshi pirvel adgilze iqven da saertod miixnen kho. FIBA mochna rogorts Evrobasketidan ise Euroligidan. Rusebi ar qopel. Schengelias profilul unde se scade supe a galic neva Euroliga zen. Da, asta e o pergurci, Gazprom mașia cerea, UEFA mașia cerea, Gazprom tano, urtier toba, a galic neva Gazpromi. Sponsori, Champions League spinali, Sankt Petersburg, Vidanga, Davida, Paris, Ship, Ars de Frenze. Da, asta e o Adidasma, Rusetis Nagreb, se ucere, tanam și noi. Adidas, Hotan, care se cuie ruse, ma compania, ce nu știu, Emanuelia, ma ne dau să hoam, sam zoli. Abramovic și Apirev, Chelsea, Scar, Idvas, și mă suri fulita, e mare, mai Ucraina, s-au fost vitont. Da, poate zogi. Da, să ne întoarcem la Permutis Federația, am și acela VTB Mactan, care se culeva, dar are câteva sponsori. Am un nahaut, e marci, e clar, am tot și un nahaut, vinic neva, sponsorul s-a cartat los nagrebi. Și cu ăla s-a cheuba, e o să ai ciocburti, o da. Cu ăla ciocburti, o da. Cu ăla ciocburti. Sancțiile sunt de bivici. Nu s-a zgoli vadit, am zis că nu s-a zgoli, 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 Rusii sportsmeni, dar Angolia s-a interesat de Rusii. Ori sami Adam, eu cred că am telim magati cu ecana. Hotit Kosroeha, am denihania, am denigat schadeba, am ahet Ucraina, am ahet culturist, helunebis, sportis, Adamiane, bisnobili Adamiane, bisroai, ikne bramena irat, am atk arzida, ca unonda, ikidan ramih magawi gotho. Aranairi, ai saier tot aranairi, ori sami Adam, tu gama, dar arat sa se tkuise. Alogorii, zanga filtrulz dat, schrata, sragata, cenzuri. Sani se tiri la bara, și gata, nu mai la bara. Top worst to die, ești ragat, nu se da șaura, va charge o stare. Arana, Arafeli,
Parda da eșueba, da imediat rom am chinis pardis migma ce una sardar ce pe aici. Talent didi mai dlaba. Zaci hledze, besi ce burdani zei, nu nicio transportul, li sancție bișe sa hepa se tiro. Și odris pirul cu ira romelic, da, etmo, ha uidam bolom de rusul. Ucrainul iom este tematică, ce un gem și dobe, vitor șabatam dem și dobe în șabat cu rasca i surubt, ne-am des. Trebuie.